საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდა. შეხვდრა 2014 წლის მოსახლეობის აღწერის პროექტის ფარგლებში ჩატარდა. სტატისტიკის სამსახურისა და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან დადებული მემორანდუმის ფარგლებში ეს სტუდენტებთან რიგით მეცხრე შეხვდრა, რომელიც მიზნად ახალგაზრდებისათვის მოსახლეობის საყოველთაო აღწერასთან დაკავშირებით ინფორმაციის მიწოდებას ისახავს. შეხვდრაზე პროგრამის ფარგლებში უნივერსიტეტის სტუდენტები შესაძლო დასაქმების საკითხებს განიხილეს. საქართველოს მთავრობის აღწერის საკოორდინაციო სამთავრობო კომისიის გადაწყვეტილებით მოსახლეობის საყოველთაო აღწერა 2014 წლის 5 ნოემბერს დაიწყება და 19 ნოემბერს დასრულდება. Მოგახსენებთ, რომ 2014 წლის 5 ნოემბრიდან 19 ნოემბრის ჩათვლით ქვეყანაში ტარდება მოსახლეობის საყოველთაო აღწერა. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ სტუდენტებს მივაწოდოთ აღწერასთან დაკავშირებით ინფორმაცია და ასევე თუ მათ სურვილი ექნებათ, ჩავთოთ ისინი ამ საქმიანობაში. Სწორედ ამ მიზნით გავაფორმეთ ურთიერთშეთანხმების მემორანდუმი მეცნიერების და განათლების სამინისტროსთან და ამ მემორანდუმის ფარგლებში თქვენ მთელი ქვეყნის მასშტაბით ხვდებით სტუდენტებს. მოსახლეობის საყოველთაო აღწერის პროექტში დასაქმდებიან საქართველოს ყველა უნივერსიტეტის სტუდენტები. დღეს საინფორმაციო შეხვედრა გამართეთ ახალციხის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ფიქრობ ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა იყო. Am universitetit din Chaiatuba, am unde ne-a teuni studenti, am baușevi șerceva, suzume copsi universitetit, magali mostrebizda, magali kulebis mihedit. Și în plus, alea mișo lui Anies proiecte, nimic domn rom, am de nimic tu zgalnu lubași, studente bi, da sakim de bian, da, rațim tavaria, șerceva, ikneva, via, obiecturi, armate buli studenti, ikneva da sakim buli.